მე შეიძლება ითქვას, რომ ბოლო 10 წლების განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო შედეგი ჩამოვიდნენ ჩვენი ჭაბუკები და ახალგაზრდა მოკრივეები, რომლებმაც უნიკალური შედეგი მიაღწიეს. ორივე ასაკობრივ ნაკრებში ყავს ევროპის ჩემპიონები, პრიზიორები. შეიძლება დამაკმაყოფილება ჩაითვალოს მათი გამოსვლა, რაც გვაძლევს იმის წინაპირობას, რომ მომავალი თაობა არის კარგად მომზადებული იმისათვის, რომ ჩანაცვლება მოახდინოს უკვე ეროვნულ ნაკრებებისთვის და მომავალი ოთხწლიან ოლიმპიურ ციკლში ჩვენი ახალგაზრდები დაკომპლექტდეს მთლიანად ეროვნული ნაკრები და იმედს გვაძლევს ის, რომ მომავალში ეს ახალგაზრდები უფრო მეტად გასახელებენ და უფრო მეტ შედეგს მოიტანენ საქართველოს საგედებლად. ასე მეუბნება, რომ სპორტის სამინისტროში შეხვედრა მოგვიწყვეს ჩვენმა ახალგაზრდა მოკრივებმა, ჭაბუკებმა გაგვახარეს, ძალიან კარგი შედეგით ჩამოვიდნენ და ძალიან დიდი იმედი გვაქვს ჩვენ მომავალი წარმატებების. ფედერაცია სწორ გზას დგას, მწვრთნელები ძალიან კარგები არიან შეკრებილი გუნდებში, ერთმანეთს ეხმარებიან და მე მგონი მომავალშიც გავახარებთ ჩვენ გულშემატკივრებს. აიყო ძალიან ძნელი შეჯიბრება, მომიწია 4 ბრძოლა. პირველი მოწინააღმდეგე იყო ბელარუსელი, მეორე ინგლისელი, მესამე უკვე ნახევარფინალში, ფინალში გადასასვლელი შემხვდა უკრაინელი მოკრივე და გადავედი ფინალში, ფინალში შემხვდა გერმანელი მოკრივე, გავიმარჯვე და გახვდი ევროპის ჩემპიონი. დიდ მადლობას უხდი ჩემ ნაკრების მწვრთნელებს, ნიკოლო ზიზორიას და ლაშა დუნდუას, კიდე დიდ მადლობას უხდი ზუგდიდში ადგილობრივ მწვრთნელებს, გაგა თოდუასა და ბაჩუკი ფარცვანიას.